დავამუშავეთ პირად სიმართლეობის გადაკეთება. არც მომითხოვნია. დახმარება, მაგრამ დახმარება გვინდა მელიორაცია. აი ერთი მოწვით 1000 მეტრი მიწარუარი, ხო? 1000 მეტრია, 1100-ი, 1000 მეტრი. თქვა ერთხელ მოწყავ ზედმეტად ორჯერ მოწყავ, აი ყველა მოწყვაზე 500-600 კილო კარტოფილი ემატება. არის სახელმწიფო ტექნიკა, არის კერძო ტექნიკა. რომ მოსახლე ფერმერი რომ გამოვიდეს და თქვას რომ ტექნიკა არ არის და მიწაზე დავამუშავო, ეგეთი პრობლემა არ შექმნა. საერთოდ არ შექმნა ეგეთი რამე. არ ვსმენია რომ აი ვინმეს ეთქვა რომ აი ტრაქტორს ვერ შოვლობ, ვერ ხნავ, ვერ ფრეზავ, ვერ ფრესავ. ტრაქტორი თქვა რომ ხნავ და ორლარად ან ლარნახევრად იმან გარკვეული თავისი ფასი ის როლი შეიტანა და აკლეს ფასი ამ ყველაფერს და შეღავათები გააკეთა. ფერმერმა ამოისუნთქა. და გაზაფხულო სამუშაოები კარგად მიდის. სახანში და საერთოდ ადიგენის მუნიციპალიტეტში საწვავი გაიაფთა, მიწები მეტი დამუშავდა ამ ვირუსის ვირუსთან დაკავშირებით, ალბათ იმიტომ რომ ბევრი ხალხი დაბრუნდა სოფელში. ბოლო ფაზა არის, ამთავრდება ხნათესვა. სასოფლო სამეურნეო სამუშაოები მუნიციპალიტეტში საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობს. ფაქტიურად ხელშემშლელი ფაქტორები არ არსებობს, თუ არ ჩავთვლეთ პანდემიას, რომლის გამოც იყო რიგი შეფერხებები, თუმცა ეს რა თქმა უნდა აღმოფხვრილი იქნა. ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, თუნდაც პანდემიის პერიოდში და აკრძალვების პერიოდში, იცით ხო რომ ხელისუფლებამ დაუშვა რამოდენიმე საათი სოფლის მეურნეობის სავარგულებში გადასაადგილებლად და სამუშაოების ჩასატარებლად. ამიტომ ამ კუთხით ვფიქრობ, რომ არანაირი პრობლემები არ შექმნა. რაც შეეხება ტრანსპორტს, ტრანსპორტი შეიძლება ითქვას, რომ არის საკმარისი, მეტიც ფაქტიურად პრობლემა რომ ვინმეს რაიმე პრობლემა შექმნა სამუშაოებთან დაკავშირებით, ასეთი ჩვენთვის ცნობილი ფაქტი არ არის.